თვითონ ფული მხოლოდ ქაღალდია, მაგრამ არავის ვუსურვებ უფულოდ ყოფნას. ფული ზოგჯერ სასჯელივით იახლება ადამიანს ცხოვრებაში, იმიტომ რომ მხოლოდ მომხმარებლობა არ არის იმისათვის საკმარისი, რომ შენთან იმაზე მეტი ფული მოვიდეს, ვიდრე ეხლა გაქვს. თვითონ ფული არ არის ენერგია, მაგრამ ენერგია დგას ფულის უკან და კონკრეტულად შემოქმედის ენერგია. ეს არის უძლიერესი ენერგია, რომელიც თუ არ ქმნის, მაშინ ანგრევს. ანუ რაღაცის შექმნის პირობა აუცილებელია, რომ ეს უძლიერესი ენერგია შენთან უფრო მეტი რაოდენობით მოვიდეს და მით უმეტეს რომ შეგერგოს ეს ენერგია შენ. კი, ზოგჯერ უბრალოდ მობილური ტელეფონი გჭირდება ცხოვრებაში, მაგრამ მნიშვნელოვანია რა დანიშნულება ექნება ამ შენაძენს შენთვის. თუ კი ასეთი შენაძენით შენ შეიძლება რომ რაიმე გაგიუარესდეს, მაშინ შენი შინაგანი ბუნება შეიძლება ასეთი შენაძენის წინააღმდეგ მუშაობდეს. ამიტომ შექმნის პირობა აუცილებელია.